moment. Probably we will be again back in the season. Tengiz Latsabidze dabadebuli 1952 წლის 1 ივნის 62 წლის 63-ში. Var manatur maratoneli da urbivar did manzilis. Dagalas ise veragzov, rogorc ais adrenalis ra sasauli ekstremalis gats da kirevi da ro amovirbino ekhla. Kori azri ar aris ro es iqo sakartveloshi qolaze isti mashtaburi da qolaze magal kharisxiani qonisieba. Ratsheba chven go zalyan didi tsurili sheidana kompaniya Orient Logic-ma. ამის შემდგომ შეიქმნა ჩვენი ტიმი, ჩამოვიყვანეთ კაიაკერი თავის სახეობაში ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში. ტომას საფლიცკი არის 2013 წელს ევროპის ვიცე ჩემპიონი და მსოფლიო ჩემპიონატზე ამერიკაში ფრისტაილ კაიაკინგში მესამე ადგილოსანი. აგრეთვე ავარჩი წინა წელს გამარჯვებული ედვინ გერგეთის მეკლდეური და ჩემი მეგობარი ტრიატლონის საქართველოს ერთ-ერთი პირველი ტრიატლონისტი მიშო სანაძე. ასე რომ იმისათვის ვისაც ჩამოვედით გამარჯვება.